გასაგები არ ვარ ციტყვები ან ყოფნის შევაფასო ის ტრაგიზმი რაც ამ ბოლო პერიოდის განსაკუთრებით ბოლო პერიოდის კადრებმა დაადასტურა რომ ეს ჩვენ ახლა სისტემურ დანაშაული იყო თუ არ იყო იმაზე ვსაუბრებ ჩემთვის აბსოლუტურად ნათელია ახლა ჩემი ეს ციტყვები არ ამგონია რომ სასამართლოზე გავლენას მოახდენს ამ პროკურატურაზე და არც პრეზუმციის საკითხების დარღვევაში ვერდამან დანაშაულებენ მაგრამ მე დაწმუნებული ვარ რომ სისტემურია დანაშაული და სახელმწიფო აკეთებდა მთელი ერის მოსახლეობის საზოგადოების დადგმის სისტემას აკეთებდა ქმნიდა და შემდეგ ეს სისტემა მოქმედებაში დავინახეთ. როგორ შეიძლება, რომ ვინმე ახთენდეს ზეწოლას ადამიანზე, რომელმაც თქვათ ჩაფიქრა და გადაწყვიტა, რომ ეს ის საზოგადოება არ არის, ანუ ნაციონალური მოძრაობა, სადაც მას დაედგომება ან მისი მორალური მოთხოვნილებები დაკმაყოფილებული იქნება. აბსოლუტურად დასაშვებია, რომ აი ამ სიტუაციაში, რაც ხდება დღეს საქართველოში, სოციალური ეკონომიკური პრობლემები არსებობს, რომელიც ადამიანს აჯაჭვავს გარკვეულ ჯგუფზე, სადაც თქვათ ხებულობს ხელფას, ან დაკმაყოფილებულია მისი მატერიალური მოთხოვნილებები და რაღაც თავის წინაშე მართალიც არის, რომ ოჯახისთვის ჩადის იმას, რაც არ შეესაბამება მის მორალურ პრინციპს. მაგრამ კატეგორიულად არათუ მიუღებელია, არამედ დამამცირებელიც არის ჩვენი საზოგადოებისთვის ადამიანთა გამონათქვამები იმის თაობაზე, რომ მათ რაღაც ზეწოლის გამო მიიღეს გადაწყვეტილება. დამამცირებელია საზოგადოებისთვის, შეუაცხოფელია საზოგადოებისთვის. ნებისმიერი ახალგაზრდა შვილი რომ შემოუტრიალდეს და უთხრას, რომ мама ан деда როგორ ამბობ ზეწოლაზე როგორ საუბრობ, როდესაც თელ სახელმწიფოზე ქონდა ზეწოლის სისტემა შექმნილი, ზეწოლის გაუპატიურების სისტემა ქონდა შექმნილი და შენ დღეს ლაპარაკობ ზეწოლაზე, მაშინ იგი ვალდებულია რომ მას უთხრას, რომ არა, მე არ ყოფილი არ ამაში ჩარეული და მე არ მივიღებ ჩემ თავზე რაიმე კრიტიკას, გინდა ოჯახის წევრი იქნება იყოს, გინდა საზოგადოების სხვა წარმომადგენელი, გინდა ოპოზიციური ან ოპონენტი პოლიტიკური ძალა, მაგრამ მაინც მე მგონი აქ მორალურ კრიტერიუმებთან აქვს საქმე და არა რაღაც პარტიულ თამაშებთან და პარტიულ ბრძოლასთან. გასაკვირველი არა, არის გასაკვირველი, პირადი გადაწყვეტილება იყოს ამასთან დაკავშირებით. აი ამ ფონზე რაც ხდება. ჩვენ რაღაც მივაჩვიეთ, ჩვეულებრივად, ჩვეულებრივი გახდა თითქოს. არჩევნების წინ ამ ციხის კადრებმა გარკვეული აჟიოტაჟი გამოიწვია და ამის მსოფლიო შეწყვნდა. ყოველ შემთხვევაში ვისაც საქართველო აინტერესებს საერთოდ. ეხლა მეორე პარტია, აი მეორე ტრანში, აი ამ გამოვლინებებისა უკვე ისე ჩაიარა თითქოს ჩვენ ღირსებიც ვიყოთ, რომ ესეც უნდა ხდებოდეს. ამას საქართველოში სხვანაირად პოლიტიკა არ კეთდება და ადამიანები მერე რა თავ შეურაცხყოფას მიეყენებენ, უნდა გადაყლაპონ, ცხოვრება გრძელდება და იქ მთავარი ეგ არ არის, მთავარი რაღაც სხვა თემებია, როგორ ბრძოლობს თქვათ გვარის დასახელებაც არ მინდა სტრასბურგში, რომ ის რაღაცა ფორმულირება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში ჩაიდოს ესეთი და მეორე როგორ ებრძოლება, რომ ჩაიდოს სხვანაირი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რაღაცა ძალიან სერიოზული პროცესი განვითარდა საქართველოში, თუ გინდა იარაღის საწყობების აღმოჩენის თემა,
თუმცა პრეზიდენტის განცხადებები, რომელიც აბსოლუტურად არაადეკვატური ამ მთავარ სარდლის განცხადებას, ეს არ შეესაბამება და ნებისმიერი სხვა თემა ავიღოთ. Да, мы тут чуем лапарогов темазе Ема Тамишульма, рато шейцвала политикуры позиции. წმინდა ადამიანის ფასეულობებია, ისევ ფაქტორები, ადამიანური ფსიქოლოგია. მე არ ამგონია, რომ ეს სერიოზული პოლიტიკური მშელობის პროდუქტია ესეთი გამონათქვამი. მე არ ვავლებ, ამჯერად არ ვავლებ პარალელს პოლიტიკოსებს შორის ან სახელმწიფო მოღვაწეთა შორის, მაგრამ როდესაც ჰიტლერი ზუსტად ესე ამბობდა, როდესაც ბერლინს უკვე მოადგა კოალიციური სამხედრო ძალები, ისიც ამბობდა, რომ ეგრევე მეც ვიყავიო მოსკოვთან და პარიზიც აღებული მქონდაო და შემდეგ ამათ მას რატო არ შეიძლება, რომ ახლა ჩვენ უკან ისევ შევაქციოთ სიტუაცია. შეიძლება, მაგრამ ესეთი მეთოდით არა. ეს რაღაცა ჯგუფი არსებობს პოლიტიკოსების, ამას სრული პასუხისგებლობით ვამბობ თქვენ წინაშე, რომლებიც წინა ფლანგზე არიან წამოწეულები და რომელიც ძირითადად პოლიტიკური საკითხებით იყვნენ დაკავებული ამ წლების მანძილზე. ის გარკვეულ ფარდას უკეთებდა ამ ფარდის უკან მდგარ ჯგუფს და მათ შორის მოკავშირეებიც არსებობდნენ, განსაკუთრებულია რათა ერთობა შენარჩუნებულიყო. Да, ეს მეორე ჯგუფი აწარმოებდა სახელმწიფოს რეალურ მართვას. აი ეს ჯგუფი, წინა ჯგუფი, რომელიც შედარებით განათლებულიც არის, საერთაშორისო სტრუქტურებში ურთიერთობა იციან, საერთაშორისო ენა იციან, რეზოლუციების, განცხადებების რაღაცა ჩამოყალიბებული ისა აქვთ სტილი, წერის, გამოსვლების, განცხადებების კეთების, საერთაშორისო პლატფორმებზე გასულები არიან, ამ პიროვნებებს შეუძლიათ რასაკვირველია პოლიტიკურად გადარჩნენ, თუ საზოგადოებამ ეს მიიღო რასაკვირველია საზოგადოების იმას. მე პროგნოზი შემიძლია გავაკეთო, მხოლოდ ვერ ვილაპარაკებ, რომ აი ზუსტად ესე იქნება, თავს ამის უფლებას ვერ მიცემ. მაგრამ ადამიანთა ჯგუფი არის ჩამოკიდებული მათზე, მაგრამ ფიქრობ აი როგორც მაშველ გოლზე, რომ როგორმე მათთან ერთად გავიდნენ ფონს, თუნდაც პარტიის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილი. ხა მე პიროვნულად წარმოვიდგინეთ, რომ არანაირად არ მსიამოვნებს და არ მიხარია და საერთოდ მოდაში გახდა, რომ ალავის ციხეში ყოფნა არ მიხარია. ესე ამბობენ ხოლმე, რა ადამიანს პოროტებას ვერ უსურვებ, იმიტომ არ მგონია, რომ ეს გამოსავალი იყოს მდგომარეობიდან. მაგრამ პარტიის გენერალური მდივანი, რომელიც ვერასდროს ვერ გახდებოდა პრეზიდენტი, პარტიის გენერალური მდივანი იმიტომ გახდა, რომ რაღაც პოლიტიკურ კონიუნქტურას დაჭირდა, პრემიერ-მინისტრი იმიტომ გახდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროდან აუცილებლად უნდა წამოსულიყო, იმიტომ რომ ბევრია ცნობილი იყო უკვე, თუ ჩვენთვის არა, თქვათ რაღაც გარკვეული საზოგადოების გავლენიანი საზოგადოებისათვის, თუნდაც დასავლეთში, იქიდან უნდა წამოსულიყო. საფრთხეს შექმნა მისი მართვის სტილი და ის მართვის სტილი და მეთოდები აღარ იყო მისაღები ამ ჯგუფისათვის და კვლავ გადარჩენისათვის იზრუნა პრემიერ-მინისტრის არაფრის გამკეთებელ პოსტზე გადმოიყვანეს. და ახლა აი ყოფილი პრემიერ-მინისტრი, იგივე თუნდაც პრეზიდენტი სააკაშვილი, რომელიც აღმოჩნდა, რომ თურმე იარაღის საწყობებს ქმნიდი, აღიარებს, თურმე ორი გადაწარს იმასაც ამიცნობს, აქვს ხელეწიფებოდა, რომ ესეთი დანაშაულებრივი სისტემა ჩამოეყალიბებინა ძალოვან სტრუქტურებში, აი მსვლელური განცხადებების ფონზე ანუ მერაბიშვილის ჩიხურ სიტუაციის, რომელშიც თვითონ იმყოფება, აი მის ფონზე რაღაცა გუნდი იქმნება და ირაზმება დავით ბაქრაძის გარშემო.
აბსოლუტურად წინასწარ ყველასთვის ცნობილი იყო, რომ დავით ბაქრაძე იქნება ლიდერი. 19 აპრილს ეს ვერ გამოვლინდა, იმიტომ რომ კიდე მიმდინარეობდა შიდა ჭიდაობა, მიტინგიც არ გამოვიდა, ეს შეკრებაც არ გამოვიდა, სააკაშვილს არ ველოდებოდნენ, სააკაშვილმა რაღაც განცხადებები გააკეთა, რომელიც არცერთ ჩარჩოში არ ჯდება. აღმოჩნდა, რომ ანო მერაბიშვილი შეიძლება მხილებული იქნეს თეთრიკ სერიოზულ დანაშაულებებში, აქ კორუფციული სქემები ვლინდება და ამ დროს გადარჩენის აუცილებლობაზეა ლაპარაკი. აბა ხო არ გადაიჩეხებიან? აბა პიროვნულად ყველა ხო სახშია მისასვლელი და ოჯახის წევრებთან და მეგობრებთან დასალაპარაკებენ და რა უნდა ქნან? პოლიტიკოსად ჩამოყალიბდათ, იმას ხატვა არ შეუძლია, ჟურნალისტად ვერ იქცევა, იმიტომ რომ ეს ბაზარი დაკავებულია. ძირითადად სოფლის მეურნეობაში ვერ წავა და პოლიტიკოსი აქ ეგეთი პროფესია უნდა გააგრძელოს. გადარჩენისათვის ირჩევენ დავით ბაქრაძეს, რომ ის წაუძღვება. იუმორი აქვს, თქვენ წარმოიდგინეთ, გიტარაზეც უკრავს, ერთი სიმღერა შეუძლია იმღეროს, ოჯახთან ერთადაც უმღერია გამოსულა. თუმცა დედაც მე მაინც და მაინც ვოკალურ თვისებებს ვერ შევაფასებ, კარგად ვერ შევაფასებ. რაღაცა ინგლისურიც უჭრის, განათლებული ადამიანია, კარგი ბიოგრაფიაც ცუდი არა აქვს. Ну ის დავივიწყოთ, რომ დანა ჩანგლით მოგვიწოდებდა თავი დაგვეცვა აგრესიისაგან. დავივიწყოთ ისიც, რომ თვალი აქვს დახოჭული პრაქტიკულად ყველაფერზე, ყველა უბედურებაზე რაც ხდებოდა და პიროვნული თვისებებით ფარავს იმ დანაშაულებების თანამონაწილეობას, რასაც თვითონ ეწეოდა ამ ხნის განმავლობაში. ასეა თუ ისეა. Ну მემტევებლობაზეც რასაკვირველია დიდი აქცენტი კეთდება, რომ ჩვენი საზოგადოება არ არის ისეთი, თუ მაინც და მაინც დანა სისხლიანი დანით არ დავინახეთ, შეიძლება იმ სისხლიანი დანითაც კიდე გარკვეულ პერიოდის მერე ვაპატიოთ ადამიანს. ყველაფერი ფსიქოლოგიური მომენტიც, რაღაც დასავლური ბეკგრაუნდიც დაუფასეს და წინ წამოწიეს. მაგრამ არა იმიტომ, რომ საქართველოსთვის უნდა წიკეთე, არამედ იმიტომ, რომ გადარჩეს ეს ჯგუფი, პოლიტიკური გუნდი გადარჩეს და ის ნიშა, რაც დღეს უკავიათ, ან გააძლიერონ, ან ჩამოყალიბდეს რეალურ ოპოზიციურ ძალად. დღეს ეს რეალური ოპოზიციური ძალა არ არსებობს, თუ არ ჩართულით ცალკეულ საექსპერტო შეფასებებს, რომლებსაც არც თუ უნიჭო ხალხი აკეთებს პერიოდულად. ეხლა ბანკომატიდან როგორც ფინანსთა სამინისტროს თხოვეთ, რომ განემარტა, რომ რას ნიშნავს ადამიანი, ეხლა მე თუ გადამეღეს ბანკომატიდან თანხას ვიღებ, ესე პრიმიტიულად არ არის საქმე. აქ არის დიდ თანხებზე ლაპარაკი, რომელიც ჩაირიცხა გარკვეულ დიდი რაოდენობის ადამიანებზე, რომლებსაც უნდა ეზრუნათ თბილისის განვითარებას. ეს არის წინასწარი მონაცემები, ეს არის საგამოძიებო მოქმედებების ჩემეული ინტერპრეტაცია. ეს არ არის სასამართლო გადაწყვეტილება. დიდი რაოდენობის ბევრ ადამიანს ერიცხება, ადამიანის სახელზე ირიცხებოდა ფული, შესაბამისად დამზადდა ბანკომატისათვის ეს ბარათი. და გადანაწილდა არა ამ ადამიანებზე, ვისაც ეს ვითომდა ხელფასი უნდა მიეღო, არამედ ადამიანთა გარკვეულ ჯგუფზე, რომლებიც ამ ბარათებით იღებდნენ თანხას და ბანკომატიდან გამოტანილია დიდი რაოდენობის თანხა, რომელიც გადაირიცხა თბილისის ქალაქის განვითარების ფონდში, სახელფასო ნაწილში. აი ეს არის წინასწარი მონაცემები, რაც ვიცით. ეხლა შეიძლება უსურსურად ჩანს ამ განმარტების გარეშე, რომ ადამიანი მიდის და მერე რა დანაშაულებს, მაგრამ სხვისი ბარათი უჭირავს ხელში და იცის რა თანხაც გამოაქვს. ამაზეა ლაპარაკი, რა თანხა გამოიტანა იმ დღეს და რაოდენობით. რაც შეეხება პოლიტიკურ შეწოლას, ხომ კი არის თქვა უგულავას და მისი გუნდის კადრებია მოყვანილი, კადრი ადამიანის გულისხმობს, სპეციალისტები. მაგრამ ახლა მერე ის თანამშრომელი პარტიული მუშაკია, იგივე ვერ არ მესმის. ხო რაღაცა თქვა
Armin, Samsung would be the Osaki like never a perchua Shitsararian Magan. Bagat Gargo, Samsung would be Salomon Gilevi Darko, says some of Sura Messari political is that all. Visit, either that Tugula was the Tuari political is that all as well. Mashaulet, Kosu, Senimito Darko, Sro, Chantina, and the Gundat, Chenevis, Mirror, Madame. Pactips ad Raoult. Cherisati, the mayor that he must quit over on David. At what Romelegat Meris, Romelegat Samsa, who is Tanam Shomlis, Takova and Takitua, political Nishani, that own the Condes. Segi Isadamiani, National Modrovist, Aramadin, Amasari, Repsu Gulavaro, AS Kalki, AS Raoudin, Bavismi Martats. Համուջեբաս պրետենզիա գաղաչնեք, ուղը նացյունալորը մոզրովիս արումատ գենելի կոպիլա, այսեց կիտե մեորը, այսեց կիտե մեորը աղիար է բարա, առո, իկ պարտե ուլի սիմբատի էվիս պեխերը թիխո շերջևա կադրեպիս. Ավրատ մեր թուլիրը կոյլազի ակտուալորը թեմա, այխլ ամզոնաշի, եմ տորը չույնի ռեսուրսի, տրիստույսաց թավրոբամ գամոգո պինանսուրի գարգովոլի թանխա գամոգո ինի սատույս տատա ծխալցակաչեր մար ոմելից չույնի ադմինիստրացիս կոնտրոլիս կոշ կոպ տերիտորիազը մուշավոպս ասետի ոտխի ծխալցակաչիա, սակմաոտ ծույրատգիրելուլի է, մատի մուշավովա, դա գատուլայի գոյմ ազերով ադամիան է բինցամ ծխալց մոյի խմարդա, կարգով սապասուրսած գադայիղթի դանա, կադացկույտա պրեմիեր մա շեքպնա, սամուշավոջ Ես կալսակաչևի, մալերան ես պլիար այդոնով սարգոպնիս սաճերուվա սատավ են ագեբովեպիս ամոքմենդեպա, ռոմելից ծխինվալիս կոնտրոլիրեպա տերիտորիազի, առատու դարջ այխլա ամ սազղույս գավուլեպի շենդեք, առամետ կովելտուս ի Ormoci milioni kubometri tsklis resursit, romlis erti pari mushaobs, ertobliuat shiaketes, kargarkhania da esets molaparakebebis tema iqo, magram ai meore kartan gamosashve, tsklis gamosashve kartan akt problema. Ես կալի իսեղը չիրբեպա, ծխինվալիս ռեգիոնիս, ծխինվալիս միր կոնտրոլիր է բատ սոպլեպշի, ոգործ թպիլիսիս կոնտրոլիր է բատ զոնաշի։ Ագրամ այդ ջերջիրովետ պրինցիպ էպս է շետանխթրեն առասամթարով օրգանիզացիայի կոչարդուլի, սակմաոտ ամերիկի շերտեպուլ ատեպիս գալունթարեպիս պրոգրամացի գոտ շարտուլի գարգողուցի լատ, մագրամ դիտոն Սամուշավով էբի ջեր արդացկեպուլա, դա ինժիմրերի մուշավով են, ոգոց ոսի ինժիների, ասև է կարտուելի ինժիների ացերս, Հոմս ոնկարիս ծկալցացավմա իմ ուշավոս, ասև է արիս ծխինուալիս ծկալցացավի, ռոմելից կարգախանի ավուկ է արմուշավոս, 8 կիլոմետրիս մանձինս է տախվով բետ ծել դեպա, սոպլիտան սոպլանդ է, մագրամ ակաց թուլին� Իս ռայոդոնով ածկլիս ռոմելսաց չոնի կոնտրոլի թվածուդի դիտ սոպլեպս, սակմարիսի ոյխլա ուպրը մետի է, Սամուշով է շեսրուլ է ուլի, ոլու դինից մետի է, սոպլիս մեորնեովիս պրոգրամը թիտոն ուպրը մաշտաբուրի է, մետի ծխալը չիրդեպա
ზუსტად ეხლა არავის არ შეუძლია თქვას იმის თაობაზე თუ ივლისის ბოლოს აგვისტოს განმავლობაში როცა განსაკუთრებით საჭიროა წყალი რა მდგომარეობა გვექნება არა პროგნოზირებადია ცხენვალის მხარის გადაწყვეტილება ვერც იმას გამოვრიცხავთ რომ რუსეთის ჩარევაც არა კონსტრუქციული ჩარევაც იყოს ამ საკითხში Ale garemont tam. Garemont tam. Sonkare ro ar garemont ebuli qo ik sheleba kedelits ki gadmongreuli qo rats ramdonime osur sofers alekavda da goramde daakhlobit 1 metris simaglis talghit chamoaghtseba. Ეს აუცილებლობა იყო, აუცილებლობით გამოწვეული იყო ეს ერთობლივი მუშაობა, მაგრამ აი წელს არ ვიცით როგორ იქნება, კიდევ ერთხელ გეუბნებით. ტექნიკურად ძნელია, ოსურ მხარეს დაფიქსირებული აქვს თავისი პოზიტიური დამოკიდებულება ამ საკითხის მოგვარებისადმი, მაგრამ ეს მხარე არ არის დე-ფაქტო ხელისუფლებას არ წარმოადგენს. არის ინჟინერთა ჯგუფი, გავლენიანი საზოგადო პირები, რომლებიც პოზიტიურად არიან განწყობილი და არის საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენელთა გუნდი, არასამთავრობოთა გუნდი. ეხლა ეს არ წარმოახლა ისეთი სულათი დავხატეთ, თითქოს რაღაც დიდი არმია ადამიანების ამაზე ზრუნავს. მაგრამ არის ჯგუფები, რომლებიც ამ საკითხებზე აქედანაც და იქიდან მხრიდანაც პოზიტიურად არიან განწყობილი. ძალიან ბევრი დეტალია, მე ახლა თვითონ სპეციალისტი არა ვარ ამ საკითხის, თუმცა ბევრი გამვიცი. მაგრამ სიღრმეებში, ახლა 26 ივნისს მაგალითად დროებითი კომისიის ხდომაზე, ჩვენთან საპარლამენტო კომისიის ხდომაზე მოწვეული იყო სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალი რანგის წარმომადგენლები მინისტრის პირველი მოადგილის ხელმძღვანელობით, ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროდანაც იყვნენ და რეინტეგრაციის საკითხთა სახელმწიფო მინისტრი. ორი საათი გაგრძელდა კომისიის ხდომა, იყო სპეციალისტების შეკითხვები, ჟურნალისტების ღია ხდომა იყო. გადაჭრით დღეს ვერაფერს ვერ ვიტყვით, გადაწყდება თუ არა ეს საკითხი, მაგრამ თუ არ გადაწყდა, სერიოზულ პრობლემებთან გვექნება საქმე, ეს ფაქტია. ესეც 28 ივნისს ეს საკითხიც განვიხილეთ, ასევე კარგად ხანს მიდიოდა ხდომა, ზურა ბაბაშიძე გვეწვია კომისიის შეხვედრაზე. კონკრეტულად რა კითხვებიც არსებობს და იქ რა კითხვებიც იყო. Ну, სამწუხაროდ ოპოზიციის წარმომადგენლები არ გესწრებოდნენ, ბოიკოტი გამოუცხადეს საპარლამენტო საქმიანობას. არის მცდელობა საზოგადოების მოლოდინი, რომ თემები, რომელიც შეეხება იგივე თქვათ მართლმხართების საკითხს, ჰუმანიტარულ საკითხს, იმ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას, ამაზე აუცილებლად ზურა ბაბაშიძემ უნდა გასცეს პასუხი და კარასენი აბაშიძის მოლაპარაკების ფორმატში უნდა იყოს. როდესაც ამას პოლიტიკური ოპონენტი ამტკიცებს, ან საერთოდ ნიჰილისტურად უყურებს ამ ფორმატს, როგორც შემდეგ გამოაცხადეს კიდევაც, შეხვედრის წინ იყო ნატოს დელეგაციასთან დახურული შეხვედრა და იქ იყო ამ თემაზე საუბარი, საერთოდ ქართულ-რუსული ურთიერთობების თემაზე. არ ეხებათ კარასინს და აბაშიძეს ფორმატს, არ ეხება ეს თემა, არის ჟენევის მოლაპარაკებების საკითხი. მეორე არსებობს ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში პირველი კომიტეტი და მეორე კომიტეტი. პირველი არის უსაფრთხოების საკითხთა კომიტეტი და პოლიტიკურ თემებსაც, სადაც ქართულ-რუსული ურთიერთობების თემა ერჩევა. მეორე არის ჰუმანიტარულ საკითხთა კომიტეტი. ჰუმანიტარულ საკითხთა კომიტეტს
როგორც ცხინვალის, ასევე სოხუმის წარმომადგენლები უცხადებენ ბოიკოტს. Თუმცა ამ ბოიკოტს რუსეთის დელეგაცია არ აყვა დარჩა დარბაში, იქ ამ თემებზე მსჯელობა წინ ვერ მიდის. Машри тия женовис молопалакебеби эсэ мნიშნელოვანი ჩვენთვის თუ гуманитарულ თემებს ხო ვერ იმაშება პირველ კომიტეტშიც არ წარმატებაზე არ არის საუბარი როგორც დავესესხები ანდეს თოგრასმუსენს რომელმაც თქვა რომ დიდი შედეგები არ აგვაქვს მაგრამ საერთაშორისო ჩართულობის ეს ფორმატი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კონცენტრაცია იყოს საერთაშორისო ყურადღებისა საქართველოს. კალასენი და აბაშიძე რასაკვირველია ერთიც და მეორეს თავისი სახელმწიფოს ინტერესები ჯდება მოლაპარაკებების მაგიდაზე. პრინციპები დიპლომატიის და მოლაპარაკებების ერთისთვისაც და მეორისთვისაც არის აბსოლუტურად ერთი და იგივე. Რუსეთი თავის პრინციპებს და თავის ინტერესებს ცდილობს რეალიზება მოახდინოს, შესაბამისად აბაშიძე გამოხატავს რა. არის რა პრემიერის პირად წარმომადგენლის ჩვენ სახელმწიფო ინტერესებს და აი ამ თემებში, უამრავ სხვა თემებში, რომელიც ქართულ-რუსულ ურთიერთობებს ეხება, გამოძებნეს რამოდენიმე, სადაც პროგრესი შესაძლებელია. არის ორი ვარიანტი, ან პროგრესის გარეშე და გაჩერდეს საერთოდ ყველანაირი მოლაპარაკებები და ისევ აი ამ ზიზღის და აგრესიულ რიტორიკაზე გადავიდეთ, ან განვავითაროთ ურთიერთობები, რომელიც ჩვენი აზრით საბოლოოდ მიგვიყვანს საერთო ენამდე ბევრ საკითხებში და პლატფორმა შეექმნება კონფლიქტების მოგვარების, მათ შორის მოგვარებ რავალმხრივი პოლიტიკური მოგვარების წინაპირობები შეიქმნება და რუსეთის იმედით კიდე გმოვა დრო აი ამ მოლაპარაკებების შედეგად, როდესაც შეიქმნება წინაპირობები, რომ საქართველომ დაივიწყოს ის, რომ რუსეთს ბაზები აქვს თავისი ჩვენ ტერიტორიაზე, ან რაღაცა სხვა კომპრომისზე წავიდეს, მოგეთ ორივეს თავისი ინტერესები აქვს, მაგრამ აი ეს პოლიტიკური დაპირისპირება ალბათ მაშინ მოხდება, როდესაც რაღაც ეტაპები გაივლის. აი ამ დაპირისპირებას არ ვამბობ იარაღით დაპირისპირებას. პოლიტიკური დაპირისპირება ჯერ კიდევ წინ არის მთელ ეს პრინციპულ საკითხებზე და აი ამ დაპირისპირებისთვის უნდა ვიყოთ მზად. რაც ნიშნავს მზადყოფნა, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის ძლიერი ბექაპი ჰქონდეს, ანუ ძლიერი მხარდაჭერა და ზურგი ჰქონდეს, რაღაც სიტყვები მაინც, რაღაც დონეზე საუბარი ჰქონდეს პირდაპირი აფხაზებთანაც და ოსებთანაც და იქაც რაღაც მიგესვლებოდეს, სიტყვა გეთქმოდეს, რომელიც არ გააჩნია თქვა სააკაშვილის ხელისუფლებას და აი ამ პირობებში უნდა მიხვიდე აი ამ მოლაპარაკებების მაგიდასთან, სადაც პოლიტიკური თემები გაირჩევა. ადრე იქნება ეს თუ გვიან იქნება, აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ სხვა გზა არ არსებობს.